Сопели пхауи, дангреули сахли, сицивиса да шимшили саган гардацлили чвили, да ори мозардим шоблебс, ромелта царавитари сахсари аргачния. Мравали цилисин дазиян да чем сахкари, дазияна мицизрам. Рамденец Элья, рамденец президенти шеицвала, губернатори шеицвала, ту гамгебели шеицвала райониса. Ойластан цардгенили мхонда, висени. Ганц хадебеби, сурат дартулеби. Нангревебис, суратеби мхонда, тан дартули. Ме вегар мивак итхияра мхонда арц, гзис пули ари мис сашуалеба, варавант копи, мис сашуалеба, ру чавсулеба, вай сами цилистин. Иго чеми ахлобели да арц садарари арц суратеби арц ганцхадеби. Саколмокмедо фондма мамули оджахис дасахмареблад 28 იანვარს თესეუს სააქტო დარბაზში საკოლმოქმედო კონცერტი გამართა. ძალიან გულთან მივიტანეთ მათი მდგომარეობა, ძალიან შევეცადეთ რომ დავხმარებოდით, ამიტომ ორგანიზება გაუწიეთ ამ საკოლმოქმედო კონცერტს. მუშაობთ მაღალმთიანი რეგიონების პრობლემატიკაზე ძირითადად. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველას. Დასწრება თავისუფალი, ნახოთ სავსე დარბაზი. ახალგაზრდა მომღერლები და პოეტები გაერთიანებული ერთი მიზნით ქველმოქმედება. ღამეა 20 საკლია წუთები თუ იმდენად დამჩემ და ხმამაღლა ფიქრი რომ ჩემივე თავისგან თავადო წუხდები. Ემოდელი საღამო ახლა როგორც მიმდინარეობს, როგორც ჩაიარა ცოტა იმედგაცრუებული შეიძლება ითქვას ვარ, მაგრამ გარკვეულწილად მაინც ალბათ ველოდი ასეთ შედეგს, იმიტომ რომ ნახევარზე მეტი დარბაზი, თუ ნახევარ დარბაზი ცარიელია. მიუხედავად იმისა, რომ 15000 ადამიანს ჰქონდა მიწვევა გაგზავნილი Facebook-ზე. Ეში ერთხელ, ორთვეში ერთხელ ტარდება ხოლმე და ძალიან კარგია, თუ უფრო ხშირად ჩატარდება და უფრო ხშირად დავეხმარებით ესეც გაჭირებულ ადამიანებს. Დიდება თავისუფლება, დიდება ჩემს პატარა There's no countries. It is hard to do. It's alright. Мадлоба мне გადაუხადა ჩვენ ხარდაჭერ კომპანიებს, ეს არის საფეხბურთო 35 საფეხბურთო სკოლა და ინსტა ჯგუფი. ხო რაც შეგროვდა ამ ოჯახისთვის, ამ ერთი ოჯახისთვის სრულიად გადაეცემა, თქო და ამ ოჯახს ისინი იმდენად გაუსაძლეს და მძიმე პირობებში ცხოვრობენ, რომ ცირედიც კი მათთვის ბევრს ნიშნავს. ამიტომ გვიხარია, რომ რაღაც ცირე წვლილი მაინც შევიტანეთ და დღეს ამ კონცერტით ცოტა მაინც თუ დავეხმარეთ, ძალიან გვიხარია. Ready to go.